იმ კატეგორიასაც მინდა გამოვეხმაურა, რომელიც ესე იგი სულ წუწუნებს, რომ ჩვენ მენეჯერები აი მოუთქვავთ ხოლმე ამაზე, რომ აი ვერ ვამოტივირე, ვერაფერს. ფული მივეცი, ბონუსი მივეცი, ის მივეცი, ეს მე ტრენინგზე გავუშვი, კონფერენციაზე დაუფინანსე, ისქენი, მაგრამ აი ვერ ავამუშავე რა. და ნაცვლად ამისა სულ წუწუნებს და წუწუნებს, არაფრით არ არის კმაყოფილი. მენეჯერი ამ დროს არის თვითონ ხაფანგში. თვითონ წუწუნებს ამ დროს. ხო? ჩვენ მენეჯერები წუწუნებთ, ერთი ანდაზაა და ამითი ალბათ დავასრულოთ, რომ რაც დაგვეხმარება იმის ფიქსზე დაწყებაში, რომ ეს წუწუნი ხო არ უნდა შევწყვიტოთ შემთხვევით რა. ერთი ანდაზა, რომელიც ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ანდაზაა, რომ მე ბევრი ვიწუწუნე იმაზე, რომ არ მქონდა შარვალი, სანამ არ ნახე სხვა, ვისაც არ ქონდა ფეხები.